რას ვითხოვთ? უკრების მშრალი დიასახლის მხოლოდ გამოდარების შემდეგ შეუერთდა. საზოგადოებრივი მაუწყებლის წინ გამართულ აქციაზე აქციის მონაწილეები ყველაზე ხშირად ამ ატრიბუტიკას იყენებენ. წყლის მილებს, ძირითადად ხელკეტების. ხელკეტების შემდეგ მეორე ატრიბუტი, რასაც აქ შეხვდებით, ეს ბანერებია. Კიდევ ერთი ატრიბუტი, ეგრეთ წოდებული მავთულის ტროსი, რომელიც აქ მთელ სიგრძეზეა გაბმული. იმისთვის კეთება, რომ ხალხმა არ გაიფანტოს უბრალოდ და აი მაგა მანქანების მოძრაობა ან რაღაცა ასეთი რაღაცისთვის, მეტი არაფრისთვის. ახლა ჩვენ ელიავაზე მოვედით, პირდაპირ აქციიდან. ზუსტად აქ გავარკვევთ, რა უჯდება ღარიბ ბურჯანაძეს თითეული აქციის მონაწილისთვის ატრიბუტიკის ყიდვა. ანუ ეს რამდენიანია? 25-იანი, ხო? რა მხელა ესა? 4-მეტრიანი. და რა ღირს? ნამახევარი მეტა. სულ? 6-ი. კი ბატონო. იმის მოჭრა არ შემიძლია. თუ მოჭრი იმას თლიანად უნდა წავა. რა ღირს თლიანად? სანებიანი. თითქმის ყველაფერი ვიყიდეთ. ჯოხი, რომლის ფასი 2 ლარია. ბანერის თავი, ფასი 6 ლარი. წყლის მილი. ანუ ის, რასაც ქალბატონი ბურჯანაძე ძირითადად ხელკეპტებად იყენებს და ბანერის ტენტი, ფასი 12 ლარი. ეს ის არის, რითაც აქციის მონაწილეები ძირითადად სახეს მალავენ. გამარჯობა. ქსოვილის ფასი გვაინტერესებს, მუქი მწვანისაი დაახლოებით აი ამის. 15 ლარი 1 მეტრი. 1 მეტრი 15 ლარი. ქსოვილი, რომლითაც აქციის მონაწილეები საკუთარ ნიღბებს იკერავენ და სახეს მალავენ, ჩვენ ქსოვილების მაღაზიაში 15 ლარად ვიყიდეთ. ფილარმონიიდან დაძრულებს ვარდებისა და ავლაბრის მოედანზე შეკრებილები გზად შევ. დამზადება საშუალოდ 20 ლარი უჭდება, ამას ემატება კიდევ პოლიგრაფიული ხარჯები. ჩენიები მიუტანე ხალხს. ეს ბათიაშვილის სიტყვები. ერთი ცალი 2 ხობილა საშუალოდ მარკეტში 4 ლარი ღირს. წყალი საშუალოდ ლარი და მედოფი, რომელსაც აქციის მონაწილეები ხშირად მიირთმევენ, თითო ბოთლი 12 ლარი ღირს. ოპოზიციას არ აწყენდა თავიანთ ბიუჯეტში ცელოფნის პარკებით შეეტანათ, რომლის ღირებულება სულ რაღაც 20 თეთრი აქ, ნაგავი მოათავსონ და ქალაქი აღარ დააბინძურონ. ფილარმონიიდან დაძრულებს ვარდებისა და ავლაბრის მოედანზე შეკრებილები გზად შეუერთდნენ. მათი უმეტესობა, როგორც შემდეგ გაირკვა, არა ნინო ბურჯანაძის მხარდამჭერი, არამედ სეირის მაყურებელი იყო. ავლაბარში ტრადიციულად გაზონები და ტროტუარები ეგრეთ წოდებულ ბირჟებს.